scemo ti. Scemo ti piace scemo. Ну, кальбата, ну, рахте, ба. Ну, кальбата, ну, а ты сашу скажешь, что ты хочешь на то, ведь? Ну, кальбата, ну, а ты сашу скажешь, что ты хочешь на то, ведь? Ну, кальбата, ну, а ты сашу Италияში ვიზის გარეშე ვარ წასული ახლა და რუსთავი ორი რა გამიხდა. დირექტორთან ვარ მოსული რაღაცა საქმე მაქვს პირადი. დირექტორთან ხარ შეგიძლიათ დაელოდოთ გარეთ. არა, იყოს. დაბელოდები, კი ბატონო. რა ვიცი დაბზანა. რამდენ ხეში მოვა დირექტორი? ბატონო, ველოდები მეც და ვერ გეტყვით ზუსტად. ხო არა, იმიტომ რომ მეც დაბელოდეთ და მაგიტო გეპასუხე უბრალოდ კიდე და გაგეცი. გეკითხე უბრალოდ თუ. მე მე რა სიცხეა, მე ბანატვინი უკვე და. რამდენი ხნით არის გასული? ხალბატონო, არ ვიცი, დირექტორი არ მაბარებს მე, რამდენი ხნით სად გადის? აჩოტებს არ გაბარებ. ხო არა, იმიტომ რომ პიცა მაქვს მოტანილი ახლა, ცხელ-ცხელი პიცა და მაგრამ თუ 2 საათი მალოდინა, ცივი პიცით რანა ერთა მოვაწყო ბაში ტელევიზიაში. თქვენა ქმუშობთ? დიახ. და რა საკეთებთ? ძივანი ვარ, ხალბატონო. აჰა. გათხოვილი ბრძანდებით? დიახ. Мари мушаопс. Дия мушаопс. Хелпеси რამდენი აქვს? ხალბატონო, იქნებ თავი შეიკავო ზედმეტი კითხვები. Аре, убралот ისე დავიტერესდი, ანუ ნორმალურად არ ჩენს ოჯა? კი, საკმაოდ ნორმალურად. ხო, კი ბატონო, ანუ ყოფნით და თქვენ ეს ადგილი ძალიან გჭირდებათ? რას გulis ხო? სადაც მუშაობთ? რა თქმა უნდა, ჩემს სამსახურში. ხო არა, უბრალოდ გადაღლილი სახე გაქვს ძაა და ცოტა 1-10 წელი ხوار შევცვალო მეთქი, ჩემი იტალიური ტვინი. იყოს მაგ. არაფერი გეკეთებ რა. ვინ აი რა წმეს იზღება რა, ერთი გველი მეს იზღება და მეორე ლოტინი რა. აი მოვიდა ბატონინიკა. სად არის მოვიდა ვაიმა. მე როგორ გამეხარ და გამარჯობა ბატონო ნიკა, როგორ გიწევთ? გელოდებოდეთ ხბათ ახლა. ბატონო ნიკა, სტუმრები არიან და რავი შემოვარდნენ, უნდა დაველოდოთ ბატონო ნიკას და რა ვიცი. მიიღებ? თვითონ დაგხვდა შემოვარდნენ, მე ახლა იღია უკვე და ხაბარ აქვსნა. კარგი დაგტოვებთ. გაიცანი ზურიკო, შენი ახალი დირექტორი. მე ვარ ამ სი ახალი დირექტორი? უი, არ მითქებს ხო? ესე იგი ბრახდება პაპასი ტელევიზიაში აპირებს ძალიან ნიჭიერი არის გადასდისტვენი და მინდა რომ თქვენთან იმუშაოს რა ვიცი ძალიან ისეთ სპეციალური არის ძალიან დიდია ნიჭიერები ვერ ვიყავს ჩვენ აქ ისედაც და არა ძალიან სამართალიანი და ძალიან ობიექტური ბავშვი არის კარგია კიდე რა შეგიძლია რა განათლება გაქვს აი ყველაფერს ვაკეთებ რასაც დამავალებს ნებისმიერ ანუ იცით რა არის რომ წდაგჭირდეთ და რამე იყოს ხო ეგრევე მიკორძოვდება პრობლემა რა აქ არანაირი ის ესენი დიდი ნაცნობი ეს არა უბედ ეს არის სახელმწიფო ეს არის ამათი მართლობა და სახელმწიფო და ეს ერთი წუთი რაღაცა საერთო ინტერესებს ვეძებ რა ხო ესენი ვინ მოდი და მე მართლობა ხო ბატონო ბევრი დრო არ ამახსნა მითხარ რაგნება თუ ისე სახელმწიფო მინდა რომ ბავშვმა იმუშაოს სიმართლე გითხრათ ძალიან ესეთ თანამდებობა ტელევიზიაში რომ თუ რამე გამოიძებნება რა ვიცი ძალიან ნიჭიერი არის რა ვიცი ჩირა განათლების შენი განათლების შესახებ მითხარი რა. ძალიან განათლებული არის, ძალიან. აი, იცი, აჩვენე რა შეგიძლია. აი, ეხა იმაზე აჩვენე. აი, ეხა ვერ ვაჩვენებს. რა სახლე რა აჩვენე. აი, სირცხვილია, ეხა სახში რაღაცას გადაუპარკს. მაგრამ გადაუბაში ამოხდება სული, მე რო აღარ ვიქნები, ადექი. აი, სირცხვილია. ადექი თქო გეუბნები. წავიდა 3 საათიანი. Ram მაყოფინე და მე მე თვითონ გავიკაფავ გზას. ხო. მე ძალიან ბევრი საქმე მაქვს სინამდვილეში. ბევრ დროს ვერ დაგითმობ. მე მეკითხებოდებით რომ ძალიან განათლებული ბავშვი. არა, მე მგონია რომ არ არის მისი განათლება ჩვენთვის აკმარისი. ხო, ჩემო კარგო, სიმართლე თუ გითხრა, ამის სწავლის დროს განათლების მინისტრი ვინც იყო? თუ მაგამდე მივალთ?
მარტო მინუ შემოხოცო პასუხისგებლობის იმას ვაქვია ხელებს მაშინ. არა, მარტო განხორციელების ამბავი არა. თქვენ იყავით მაშინ მინისტრი და თქვენს პასუხისგებლობაზეც არის. თქვენი სახელობაში? თავარის. ქაოტომ თვარისო. თლად განხლების ამბავიც არ არის, მხოლოდ მეტყველების პრობლემაც აქვს ეს ტელევიზია და ვის აქვს მეტყველების? ჩემზე ხი? თქვენზე ამბობ. აბასაკ მეტყველების პრობლემა. გადავილები პირდაპირ. დიმაობოლაც ახონ ხართ რა სამობ. ლევან გვინჯილია რა და მიწებს. მეტყველება. რა მეტყველების პრობლემა? ბავშვიდან ლაპარაკობს კაცო ბადექი. ბავშვიდან ლაპარაკობს ბავშვი. ადექი სიუჟეტი მოუკეს კამზე და დექი. დაიწყე. მოგესალმებით ქალბატონები და ბატონებო. დღეს რუსთავიორის გენერალური დირექტორი ბატონი نيكოლოზ გვარამია პროკურატურაში დაიბარეს. მას სავარაუდოდ მიუსჯიან ვალდება რასიფოტია. ბოტიში შეიძლება ეკ იმედზე რომ მივიდოდით იქ უნდა გეთქვა. თქვენი რატომა? ჩამოდი, ჩამოვეთქვი. ბაფს მიხელა სამერებიული და ძალიან მომზადებულია სამერებიული და უბრალოდ მე მოვაწერა თქვენ ჩვენ საქმეს მიხედა ხელს მე მოვაწერა რა მაგრამ არ შეგაწუხებთ მაგას არა არა ერთი წუთი არა სალი ადამიანს ბრო არა ერთი წუთი ჩვენ საქმეზე არის და ბევრი სალია მე თვითონ მოვაწერა რა პრობლემა არის არა მე მოვაწერა რა თქმა უნდა პრობლემებს არ მაგვიცი არა ამას რამდენიმე წამი უნდა ნუ ღელავ გეკეცინ პერა ხელაფიცი აქვს დაგითმა არა მე უბრალოდ ამდენი ლაპარაკი რატომ წირდება გარმეს ეს ბატონული ხა ბოლო მეგრელებმა მაინც გავიტანოთ ერთმანეთი თქვენ მეგრელი ხართ მეგრელებს ხავათა შორის რა გვარი მზადდებით ხლა საერთოდ ოდილაური ვარ მაგრამ ისე მოჭერო ქცია და სკანგულაფერო პრობლემა არ არის ჯიკი დოტა რა ვიცი ცდება ხო საინტერესოა. Ну, машин თუ ეგრე საქმე მოვიფიქროთ რამე. აბა რა მოვიფიქროთ მითხარით. შუა დღე რო შემოგთავაზოთ, აი წაყვანა გაუჭირდება კურიერი ასე შემდეგ რთული თემა. შუა დღე, ხო. არა, შუა დღე არა, შუა დღეს აბაძინებ ხოლმე ბაქს და არა. არა და კარგი იქნება და იქ ისედაც იმდენი წამყვანია ხა ერთით მეტი ერთით ნაკლები მაგას ვერავინ ვერ მოხდა. ვარ არა მაგრამ უფრო მაიასათიანი. არა მაიასათიანი არ ვიცი ახლა. უფრო ხება თუ იქნება და მე სხვა რა შეიძლება ნანუკასთან შეიძლება რა მის მაგრამ ნანუკა და სვეცკობა არ მიდა სვეცკობა აკლია ბარს ბრენდებით და ეს მთელი ცხოვრება კაცო იცი თერამი და აი რამიდა იცი ბატონიკა აი როგორ გითხრა აი ცი როგორი რაღაცა მინდა როგორი თანამდებობა მინდა და აბა როგორი თქვენ რო გინდათ მე ეჭვი მაქვს რომ ის დაკავებულია და ეხა მე მიჭირავს ეგ თანამდებობა და გასაგებია ხო ანუ ვარა მოხდება გასაგებია სიმოდი კარგად ხო არა ხო რა ის მე კარგად წივარ ხა აქ მომწონს ხო არ ვიცი მე ერთ რაღაცასაც გეტყვი ბატონიკა თუ ეს საქმე გამბობა ერთ ტორც გამოგიცხობ არა მანდაც ამოდით რამდენიც კი ვინც გინდა წამოიყვანო მეტი რა ვქნა არა მანდაც დაგაგვიანდათ აღარ ვჭამ ტორტებს ნახეთ ტორტი აღარ არ არის პრობლემა სამარხოსზე გავაკეთებ და ფოტოზე რაღაცა პიცას გამოვაკეთებ აღარ წმარხულობ დიდი ხანი ასე რომ ისე სიმათლე გითხრა მაგაზე არ არის რაღაცა მინდა საიდუმლო და გითხრათ ხო ძალიან მიყვარხართ და გიყურებდით ახლა მე 15 წელი აქ არ ვიყავი ახლა ჩამოვედი და საიდუმლოები გვიყვარს ჩვენ აქ ალბათ. ცოტა ზურიკო ცოტა ხანი გადირა. სად გავიდე ახლა? კაი, გატრიალდი იქით რაღაცა მინდა უთხარ საიდუმლო. ძალიან ისე, ოღონდ მე დათქვენ შორის რომ დარჩეს მარტო. კი ბატონო. ისეთმა ადამიანმა მითხრა ახლა რომ არ მინდა ისა. ძალიან. თურმე ეს ვიღაცა ივანიშვილი ყოფილა თქვენთან ოლიგარქიო ამბობე. და მაგ ივანიშვილის დომებია თქვენი დახურვა. უსტაბილურია. ჩვენო ისე გეუბნები საიდუმლო. საიდუმლო გონია, თუნდაც თემას ატარებს. დომებია გიდასტურეთ კი. მაგრამ ეგ იცოდით? ხო, მე კი არა, ყველა მიცოდა. აი, მოვკალავ გერლუსკონეს რა. აი, რო კითხო, მარტო მე მითხრა. აი, რა ის მაინდა გიქცია. თუმცა გეტყვით მეორე საიდუმლო სამაგიეროთ. მართლა, აბა გიგისმით? ისტრა მე კი მესმის რომ რუსთავიორში მუშაობა გინდათ მაგრამ ძალიან გადაჭარბებული იმედები ნუ გექნება ჩვენთან დაბალი ხელფასები ან მაღალი ყოველ შემთხვევაში არ არის არ არის მაღალი ხელფასები არა ნამდვილად და პრობლემა ეგ ჯერგერთი ეგ ვიცოდი მე ეგ იცოდი ხო ეგ ვიცოდი კაცო აი მოუკლავ მე ბერლუსკონის აი მე არ ვიცი ხო თუ რამე გამოვა იცით რა მე მგონი რომ არ გამოვა და ყოველ შემთხვევაში ამ წუთში ვერაფერს ვერ გადავწყვეტ და დროც არ მაქვს მეტი რომ ვისაუბროთ. ბევრი შეხვედრა მაქვს მოდის გიხდით და უნდა ვიცი ანუ არ ვიცი. საბოლოო ჯამში მე იმას ვხვდები რომ პროფესიონალები არავის არ ჭირდება და ვიღაცა ვიღაცებს გენაცვალე პატარონები ხაც და ამიტომ წამოდი მაიასთან მაინც გავიდეთ ამ იმას რასათიანთან. მაუნამოდ გასდილი ხარ. გამარჯობა.
მე თვითონ ამაზე უკეთესად თუ ვინმე შეხვდებოდი ეს რა. გამარჯობა. შესაძლოა მომაკეთეთ კუჩი დაბადები რაჯანა დაპაკინდა ყველგანა რატო. უკაცრავად. წამოდი და წამოდი რა ან მინდა მას. ესან ვერ წახვალ ჯერ. ან დაიგდი ამ გამოდი. უკაცრავად. ეკა ამაზე. გამოდი ხალო ახეთ საწახვალ. გამარჯობა დედი როგორ ახ. იარბიცი რა. ერთი თუ რაღაცის კი. ფერი კარგია. და ვაიმე რაღაცა მინდოდა მეკითხა ახლა ნიკას ტრის. ერთი თუ გენაცვალე. გამოდი შენი ჭირიმე რაღაცა საქმე მაქვს ადამიანს რაღაცა მინდოდა მეკითხა. რა შემომეჭერი რა უპირატესია. ხალო დაწყნარდი და მე. დაწყნარდი ხალო. დაწყნარდი ხალო. ყველა ფერი კარგია. რატო მაქასეთი დიდია. მინდა გაჩერდი. ვისაცხებინებ შულო მუშაობას ამათ? თქვენ ვიბზანდებით უკაცრავად. მე ფისო ვარ. ესე ამა. ფელისესიო, თქვენთან ვიწყებ მუშაობას. თქვენც ჩემთან იწყებ მუშაობას. თქვენთან ვიწყებ, კი ბატონო. რაღაცა მინდა კითხო ადამიანს, ცოტა ხანი შეიძლება რა ბაცათო. დადუმდი ერთი წუთით. თქვენთან ვიწყებ მუშაობას და მინდა რომ გამაცნო თქვენი თანამშრომლები. ვინ უნდა გაგაცნო? თქვენი თანამშრომლები გამაცნობენ და მაია გამაცარი ასეთიანი. როგორ შევეგუები ნიკა გენაცვლე დედი? აბა დამანახე, გამიიყვანე. არა, მაია მუშაობს იცით ამ დროს. აცალია? არა. აკაკი გამოცანი გოგი ჩაიშვილი ნიკა. კაკო, შაბათობით მუშაობს მარტო, ხა არ იქნება სამსახურში. დღეს ორ შაბათია. ხო, ნანუკა? ნანუკა ჩაწერაზე უნდა იყოს წესით და არ იქნება შენობაში. არ იქნება. აბა ვის შეიძლება დავნახო. გერდით არის კაბინეტში, ჩემი კაბინეტის გვერდი ზალიკოა და იმას გაგაცნობთ უბნებოდ. მე რა ზალიკო მიყვარს იყოს. ნიკა გენაცვლე ახლა. ერთი წუთი ხალო ნერვები არ მომიშენ. გენაცვლე ახლა. რა მაინტერესებს მე? აბა რა შემოთავაზებ? მე ყველაფერი შემიძლია. მაგეთად დაგილაგებ. რა საჭიროა ყველაფერს გავაკეთებ. ყველანაირ სამსახურში. რა იცით რა, მე ვერაფერს ვერ შემოთავაზებ. დამლაგებელი ჩვენ გყავს, აი, ოთახი. ხედავთ რა დაალაგებულია რა. ეკა! ეხლა? ეკა! ეხლა? ეკა! დაწყნარდი, დაწყნარდი. არა, ხავა ეკლე ხა ხო არ შეიძლება რა. დაწყნარდი არ დაანები ვითომ ეკა! ვითომ გძინავს და დაგანები. გაჩვენდი სულ ერთი წუთი. ვითომ გძინავს. ეს ის ძალიან არის. ხო შეიძლება. გამოდი, გამოდი. შეგვიძლია. ვითომ გძინავს, თავი მოიმკვდარონ და მოიშვი. ხო, არ არის. ძალიან კარგი, არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა. ეს ფერიც მაგიზიანია. ეს ფერიც მაგიზიანია. კაცო, დაცვას აღარ დაუძახეთ ვიღაცამ, რა არის? ეკა, დაუძახეთ დაცვას. ვის ეძახი, ხალხო, რა გინდა დაცვა? ვის ეძახი? ანუ არა მიშებ თუ რა ხდება, ვერ გავიგე. არის, აქ როგორ აღმოჩნდით თქვენ? არა, ვერ მიგიღებთ სამსახურში, არა, მაგრამ. მე ვერ მიმიღებ. არა, ვერ მიგიღებთ. ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. არაფერი არ არის ახლა სანელი. ეკა, დაცვას უთხარი, დაუძახე რა, დაცვას გაიყვანო სტუმრები. გამოდი აქეთ. დამშვიდე. ფერი შემეცვალა, დედი? წნევისგან შემეცვალა ფერი. ხო, არ გამოიყურებ. ძალიან ცუდი. არ მიაქციო ყურა. თქვენ მას სიტყვები. დაცვა არ არის მანდა. თქვენ მას სიტყვებმა თქვენივე სიტყვები გამახსენა. ჩემი სიტყვები, რომელი ჩემი სიტყვები? ჯოჯო ხეც მოგიწყობთო. ნიკა! გაიქალო ხედა. ეთერშია კურიერის სპეციალური გამოშვება. რამდენიმე საათის წინ ინციდენტი მოხდა ტელეკომპანია რუსთავიორში. ტელეკომპანიის გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიას საკუთარ კაბინეტში თავს დაესხა უცნობი ქალბატონი. როგორც თავად ნიკა გვარამია აცხადებს, განადგურებულია ტელევიზიის ინვენტარი, დაზიანებულია ავეჯი და მისი პირადი ნივთები. თავად კი ფიზიკურ შეურაცხყოფას შემთხვევით გადაურჩა. დანაშაულის ადგილზე კრიმინალისტები მუშაობენ, თავდასხმელი კი ამჟამად ზებნაში იმყოფება. წავალ ახლა პირველ არხს მივადგები. იქნება რამე ვაკანსია გქონდეთ.